ალექსანდრე ცინცაძე, რესტორნების პირდაპირი ონლაინ შეკვეთისა და მიწოდების პლატფორმა Kovzy-ის თანადაფუძნებელი, ტექ ანტრეპრენერი 15-წლიანი სამუშაო გამოცდილებით. მიიღო ბაკალავრის ხარისხი საერთაშორისო ეკონომიკურ ურთიერთობებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და მაგისტრის ხარისხი ბიზნესის ადმინისტრირებაში ESM-ში. თუ გინდათ, რომ თქვენი სტარტაპი წარმატებული იყოს, დაუშვით შეცდომების ხვევზე სწრაფად. მოგესალმებით. ეთერშია რუბრიკა ბიზნესლიდერები გიორგი ბურდულთან ერთად. ჩვენი სპონსორია ევროკრედიტი. დღეს სტუმრად მოვიწვია ტექნოლოგიური სტარტაპი Kovzy-ის თანადამფუძნებელი ალექსანდრე ცინცაძე. ალექს, მოგესალმებით, დიომშვიდობის. მოგესალმებით გიორგი, მადლობა მოწვევისთვის. საიდან დაიწყო თქვენი კარიერა? საინტერესოა, სანამ სტარტაპებში, სანამ სტარტაპები იქნებოდა, მანამდე რა ხდებოდა? ჩემი კარიერა დაიწყო საკმაოდ სტანდარტულად, დაიწყე უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ დავიწყე მუშაობა ერთ-ერთ ესეც სამედიცინო ჯგუფში. დავიწყე. ეს რომელი წლებია? ეს არის 2006. 2006 წელს. ამ ეს იყო რაღაც უმარტივესი საქმე. ლოჯისტიკაში ვიყავი, ჩემი რაღაც ყველა საინტერესო ის იყო, რომ მეbara რაღაც ხოლმე ერთი უჯრა, რომელშიც იყო რაღაც რამოდენიმე წამალი და ჩემი მოვალეობა იყო პირველად ეს წამლები უნდა მეწვალოს და დახარისხება და დროზე უნდა გამეკეთებინა შეკვეთა. ანუ ეს იყო ჩემი პირველი საქმე, რომელიც საბოლოო ჯამში 2 წელიწადში ამ დღიდან გავხდი ამ კომპანიის დამფუძნებელი კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი. ანუ უჯრა მალევე ამოწურეთ. კი, უჯრამ თავი ამოწურა დაახლოებით 6-4 თვეში. ეს რა პროცესი იყო, ალექს? ანუ გენერალურ დირექტორამდე, აღმასრულებელ დირექტორამდე მისვლა ლოგისტიკის მენეჯერიდან, ხო, ესე ვთქვათ. რა პროცესია, რა სირთულეებთან არის დაკავშირებული? სირთულეები არის ერთი რაც იყო საინტერესო, რაც აღმოვაჩინე ამ კომპანიაში მუშაობის დროს, რომ ხალხს ძალიან უყვარდა თავისი სამუშაოს სხვებზე გადმობარება. ანუ აი ეს დავამუხა. ანუ და მე ვიყავი ადამიანი, ვისაც მოწონდა ამ რაღაცების ჩაბარება და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ იმდენი საქმე ჩავიბარე, რომ ბოლოს გადაწყდა, რომ მოდი ყურადღება მივაქციოთ ამას, რამდენ რაღაცას აკეთებს და რაღაც საინტერესო ადამიანი გავხდი. ასევე თქვენზე დამოკიდებული გახდა ალბათ კომპანია უფრო მეტად. კი, ანუ მან თავარი ის იყო, რომ საბოლოო ჯამში რო გითხრა, რომ ძალიან კომპეტენტური ვიყავი იმ დროს, არა, უბრალოდ არ მეზარებოდა რაღაცების კეთება და ბევრ რამეს ვაკეთებდი. რა შეიძლება მეც რა რო შევატყობი, რომ ვიღაცას რაღაცის გაკეთება არ უნდა დანენა, მე ვიზავ. და ეს საინტერესო მოსაზრებაა სხვათა შორის. როდესაც რაღაცის კეთება არ იცი და გთავაზობენ ან გავალებენ, უარე არ უნდა თქვა ესე იგი. არა, ძალიან, ანუ ეგ არანაირ შემთხვევაში პირიქით, ანუ მე რაღაც ხრი მგონია მომხდარ. იგივე სხვათა იგივე პარალელს გავლებო შეება, როცა რაღაცა შენსაც იწყებ რა. ანუ არსებობს რაღაც სტანდარტული, ვიც ყველა სტანდარტულად აკეთებს რაღაცას და უკვე ამას კარგად აკეთებ, მაგრამ არსებობს რაღაცა მნიშვნელოვანი, რის გამოც ტიპები ქირაობენ. ანუ რაღაცას ვერ აკეთებენ. აი, გიწევს, რომ მზად უნდა იყოს, იმიც რომ ესეთი გამოწვევები აიღო, რაც შეიძლება მეტი. და თან როგორ არის, იცი? კიდე ამ შემთხვევაში რა არის კარგი? ერთ საიდუმლო არსებობს, რომ აი ბევრს რო არ გამოდი, შენს თუ არ გამოდი და არაუშავს, მაგრამ თუ გამოგივი და ძალიან მაგრად ფასდები რა. ხო, ეს უკვე ტრამპლინია ერთ. ხო. და ანუ გეხმარება ძალიან, რომ სწრაფად წახვიდე წინ. ამის შემდეგ რა ხდებოდა? ამის შემდეგ ხდებოდა, ანუ როდესაც გავხდი აღმასრულებელი დირექტორი, მე დავიწყე სწავლა. რომ მეგო რა უნდა გაეკეთებინა აღმასრულებელ დირექტორს. და ჩაობარე რაღაც ერთ უნივერსიტეტში, მე ჩაობარე, მე გავაკეთე ESM-ში MBA, ანუ რაღაცა გავხდი ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრი და აი იქ გავიგე. თურმე რა თეორია, ანუ ჯერ პრაქტიკა და მერე თეორია. ჯერ პრაქტიკა, მერე თეორია, მერე იყო ძალიან საინტერესო პერიოდი, როცა თან ძალიან მე მაგრად გამიმართლა იმ ხრო, როცა სწავლობდი, ამავდროულად მუშაობდი ტოპ მენეჯერად და შემეძლო ძალიან ბევრი იქაური, რასაც სწავლობდი პრაქტიკაში გამ მეტარებინა და შედეგი მეჩვენებინა და მე თვითონაც მენახე. ექსპერიმენტები ჩაგეტარე. ძალიან მთავარი ეგ არის. ანუ აი ექსპერიმენტების შესაძლებლობა თუ გაქვს, უკვე მაგრად გაგიმართლა. და აი ეგ იყო ერთ-ერთი ძალიან საინტერესო რამ, რაც გამოცადა იმ პერიოდში და ძალიან მადლობელი ვარ იმ პირველი სამსახურის, რომელიც ეს შესაძლებლობა მომცა. ამის შემდეგ იყო მეორე სამსახური, რომელიც უკვე იყო დაკავშირებული საერთოდ სხვა სფეროსთან, ის იყო სერვისი, ის იყო სამედიცინო საქმიანობა, აქეთ მხარეს შემდეგ იყო წარმოება. ანუ ეს რაღაცა გამოწვევა იყო, რომ საინტერესო იყო ჩემთვის, აი რა არის რაღაცის შექმნა, წარმოება ნულიდან და იქაც მე გადავედი ფიზიკური პროდუქციის წარმოება. და საერთოდ სხვა სფერო იყო, ეს იყო FMCG წარმოება, დისტრიბუცია, ადგილობრივი ბრენდი იყო და ანუ აი საკვე პროდუქცია წარმოებდით, ჩვენ თვითონ ქონდა ჩვენი დისტრიბუციაც და აი ეს მეორე გამოსლება უკვე ეს იყო. ნუ აი ორი სხვა სფერო, სერვისი, წარმოება.
ძალიან საინტერესოა. მე დაიბადა კოვზი. არა, მე კოვზი არ დაბადებოდა. მე დაიბადა, მე მოხდა ესეთი რამ, რომ აი ეს ამ უნივერსიტეტის ან მისემის დამთავრების შემდეგ მოვიდა ჩემთან ჩემი ძმაკაცი, ჭუფელი, რომელსაც მითხრა რომ მოდი რამე გავაკეთოთ. კაი, გავაკეთოთ რამე. ჩვენ ბიზნესი კონდეს. ჩვენ ბიზნესი კონდეს. მე დავიწყეთ რენჯში, ანუ ჯერ მოვიდა იდეა რომ მოდი რამე გავაკეთოთ და მე დავიწყეთ თუ რისი გაკეთება შეგვეძლო. ანუ რო დავთვალეთ რა აქტივები ქონდა, ეს იყო ლეპტოპები, ანუ და თქვენი აქტივები იყო ლეპტოპი. ჩვენი აქტივი იყო ლეპტოპი და ესეც და ვიცოდით რაღაც ფინანსებში. ჩვენ ბიზნესში საკმაოდ მნიშვნელოვანი რესურსი. სხვათა შორის კრიტიკული რესურსი. და გადავწყვიტე დავიწყო კონსალტინგი. ანუ ვატყობდით რომ ბევრი პრობლემა იყო ფინანსები, ბევრი პრობლემა იყო რაც ბანკებთან კომუნიკაცია აი რაღაცა სტანდარტულ ბიზნესში ფულის აწევა, სესხის ფორმით იქნება თუ ინვესტორის რაღაც პროექტის მომზადება, ბიზნეს გეგმის, ასე შემდეგ და აი ეს იყო რითიც დავიწყეთ. საქმე ეს მოხდა 2015 წელს იყო პირველი ჩვენი ნაბიჯები ამ კონსულტაციაში. პირველი ჩვენი კომპანია დააფუძნეთ. კი, პირველი ჩვენი კომპანია შევქმნით აქ. მეორე იყო შემოვიერთეთ ჩვენ ჯგუფში, მეორე წავედით, ანუ მეორე მიმართულება რაც იყო აი კონსალტინგიდან, ნუ ეს 2 წელი ვამშავე და მე შემოვიერთეთ ვებ დეველოპერული კომპანია. და უკვე აქეთ ტექნოლოგიებისკენ ამ ტექნოლოგიებში და ციფრულ ბიზნესში დაიწყეთ რაღაცების სწავლა. კი, დაიწყეთ რაღაცების სწავლა და როგორც აღმოჩნდა, საბოლოო ჯამში იქაც საინტერესო იყო, რომ წარმოადგენა არ ქონდა როგორ უნდა გავაკეთებინა პროექტი, ანუ და მე როლებს რო ვანაწილებდით, მე ეს რაც არის ციფრული პროექტის მართვის მეთოდოლოგია არსებობს, მე წავიწყე სკრამი თურმე, რა და აი სულ მაინტერესებს და რა იყო ჩემი როლი, როდესაც ვაკეთებდით პროგრამირება, მე არ ვიცოდი. მაგრამ ვიცოდი ის, რომ აი რა უნდა სწორად გადამეთარგმნა პროგრამისტებისთვის რა უნდა და კლიენტს. და მე როგორც გავიგე ამას რომ პროდუქტ ოუნერი, თუმცა არსებობს ეგეთ ვაუ რა მაგარი, ანუ ჩვენ გვეგონა რომ ჩვენ მოვიგონეთ რაღაც ახალი, აუნახე რა მაგარია პროგრამისტები არ და გამოგდის. თუმცა დასავლეთში აპრობირებული მე. მე უკვე ხო, ანუ ამიტომ კაი არის რაღაცები რო წინას არ გაიგო, მაგრამ ჩვენ ასევე დამფუძნებლის როლი რა არის ბიზნესში? პირველ რიგში ვინ არის დამფუძნებელი ადამიანი, რომელიც არის ანტრეპრენერი, ასე ვთქვათ, რით გამოირჩევა იმ ადამიანისგან, რომელიც მანამდე იყავით დასაქმებული ბული ადამიანი. იცი რა არის? ანუ რაღაც რამოდენიმე როდესაც იწყებ რაღაც მითუმეტეს თუ იწყებ ტექნოლოგიებში, რამოდენიმე რაღაც უნდა კონდეს საკუთარ თავთან დაალაგებული. აი, უნდა კონდეს, აი, უნდა იცოდე რომ ეს ესე იქნება. და ამას თუ დაალაგებ საკუთარ თავთან, თუ გააზრებული გაყოფე პრობლემა, ნუ მაგალითად პირველი არის რომ აი საგიჟეთში ხარ, სულ უნდა გაიასრო რომ არაზროს არ არის განსაზღვრული არათუ რაღაცა ერთი წელი და ანუ არაზროს არ არის განსაზღვრული ასე ერთი თვეც კი. რა ზუსტად არიცი რა მოხდება. დაგეგმის ჰორიზონტი ძალიან მოკლე გახდა. ან ერთ დაგეგმა ფაქტიურად ძალიან ისეთ უცნაური სიტყვა გამოდის, რა მთავარი არის ქაოსის ოპერირება. კი, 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 აი ძალიან მაგარი სიტყვა არის ახამდე, ან ქაოსის ოპერირება ერთი, მეორე არის ის, რომ უნდა მოგწონდეს და უნდა იყო ტიპი, რომელიც რაღაც რისკებს აიღებს თავის თავზე, უნდა ეს რამე ვაუ და უნიკალური და რაღაც ის არის ჩაოლბრივად არის გააზრებული გაქვს, იცი ეს. და მესამე არის კი ძალიან საინტერესო, რომ აი რა განსხვავება პრინციპული დაქირავებით მუშაობას და რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო პროცესია და აი საკუთარ რაღაცა მეწარმეობას შორის არის სხვაობა, ისო შენს უკან არავინ არ დგას, ანუ ამის განცდა, ანუ ყოველთვის რაღაცა დაქირავებს, რომ იცი რომ უკან რაღაცა ხდება, მაინც ვიღაც დაგასვოს და აქ შენ ხარ ის, ანუ შვიცაძე სამსახური არ მთავრდება. არის, ანუ ხო არ თავდება, ანუ სამსახური ჰავს არ თავდება. ეგ უნდა იცოდე რა და შენ შეგიძლია მართლა ესეთი თემა არის ხომ მე ესე ვამბობ, რომ ყოველთვის შეგიძლია დაისვენო და არასდროს არ შეგიძლია რომ დაისვენო, იმიტომ რომ სულ პროცესში ხარ ჩართული რა. ასევე პასუხისმგებლობა და გადაწყვეტილების მიღების თვირთი შენზეა. ხო ასეა. კი, ანუ თავარი ხარ რაც გაქვს, ანუ პირველი გამოწვევა ჩემთვის მე როგორც ხედავ რაც უნდა გააკეთოს ნებისმიერი კომპანიის დამფუძნებელმა არის რომ იფიქროს იმაზე როგორ ყავდეს სწორი ხალხი გარშემო. ანუ რო ეს ტვირთი ცოტა გადანაწილდეს რა. ნუ მართალი ბევრ რამეს აკეთებ ძალიან, მაგრამ აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყავდეს გარშემო, ნახე ძალიან ისეთ ჩოლებს ბანალურ რაღაცას ვამბობ. ნამდვილად არა. ეს ხალხი როგორ უნდა ვიპოვოთ? ეს ხალხი თან პირველი რაც არის გარშემო. ანუ აი წრე. მე ძალიან გამიმართლა იმით, რომ ძალიან გამომადგა მე ჩემი. რა ვიცნობდით მანამდე? არა, დეველოპერებს საერთოდ არ ვიცნობდი. ანუ მე გამომადგა ვიცნობდი თანადამფუძნებელს მე, ვინც ჩემ მეგობრებს, რომლებიც ჩვენი დამკვეთები გახდნენ მე. ანუ აი ეს წრე, რომელიც ჩვენ უნივერსიტეტში სწავლის დროს ჩამოგვიყალიბდა და ეს იყო ერთი სამეგობრო. სამეგობრო წრე, სანაცნობო წრე და თან რაც არის მნიშვნელოვანი, ანუ რეპუტაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი რა. ანუ შენ თუ გაქვს რეპუტაცია ტიპის, რომელიც ერკვე
მდგომარეობა, რომელიც რაღაცებს აკეთებს, ანუ დამკეთებელია საქმის, უკვე ხალხი გენდობა და ეს ამ თავარი. ოღონდ აქ აი როგორი ძალიან ვიწრო ხაზი არის რა, ანუ მე გულის ხომ მდგომარეობას თუნდაც გუნდის შეკვრაც იგივე, ანუ ტიპი უნდა გენდოს, ანუ მოდი ხა რაღაცას აკეთებ, წამოვიდეს თავის სამსახურიდან და დაგიჯეროს, აი რატო. შეიძლება შემთხვევაში ნაკლებ ხელფასზე გამოიდეს მარტო იმიტომ რომ დაგიჯეროს, რომ შენთან ერთად უკეთესი. მაგრამ არ უნდა გაუწმილო ეს იმედი და მოლოდინი რა, ანუ ეს ამიშვნოვანი. აი ეს ნდობა საიდან რაზე დაფუძნებით მოდის? რაში უნდა გენდოს მაგალითად მომავალი ბიზნეს პარტნიორი? ასე დასაქმებული კომპეტენციიდან, ანუ შენი წინა მოქმედი ისტორიიდან რა გაქვს უკან და რა კომპეტენცია გაქვს. აი ეხლა როდესაც რაღაცას სწავლობთ, უნახე ხარ რაღაცას როგორ აკეთებ, რაღაც პრობლემებს როგორ აგვარებ, რაღაცას როგორ, ანუ ეს ტიპი უეჭველი რაღაცას იზავს. აი ეგ აქამდე თუ მიხედი უკვე მაგარია. ხო, ანუ უკვე მაგა ეს ტიპი თუ რაღაცას იზავს და ეს თუ შენ ხარ, ხო? ეს ძალიან მაგრად გეხმარება მე რაღაცებში, იმიტომ რომ ხალხს ოღონდ კიდე ერთხელ უფრო არ უნდა მოხდეს ისე, რომ ეს ნდობა ბოროტად გამოიყენო. არც ერთხელ არ გაქვს ჩავარდნის უფლება, რომ აი რაღაცაში არ უნდა მოხდეს, რომ აი ვერქნა. შენ უნდა იმ ხალხს უნდა ჯეროდეს, რომ თუ რაღაც ერთად გამოვა, ყველა თანაბრად მიიღებს სარგებელს, ანუ და აი ამის გამო რომ მოყვებიან. ნუ გარდა იმისა, რომ საინტერესო რაღაცა, ანუ აი ცოტა ეს თავიდან მithmetes გჭირდება, რომ აი ეს ახსენეთ, რომ ჩავარდნის უფლება არ გაქვს, ჩავარდნები თუ ქონიათ. ჩავარდნები კი, ანუ როგორ თემა არის, ჩავარდნა, გააჩნია ჩავარდნას. ანუ თემა არის ესეთი, ანუ რაში ჩავარდები? ანუ თუ აი ეს ფეილს რასაც ეძახიან, ეს აი ეს რაღაც ჩემთვის ეგ არის, როგორც იმდენად ხშირი პროცესია, რომ აი ესე უყურებ ხოლმე ამას, რომ თუ რაღაცა კარგად მიდის, უკვე ნერვიულობ, რომ მეთქი რაღაცა სტარტაპში ეგრე სწორად თუ არ, ანუ რაღაცა ხო არ გვეშლება აქ რა, ამას არასწორად ხო არ ვაკეთებ, იმიტომ რომ როგორი ყოველდღიურობა არის, მაგრამ ეს არ უნდა იყოს რაღაცა დიდი და აი ესეთი ფეილი, რომელიც აი რაღაცა ძალიან აი თუნდაც რეპუტაცია შეგილახავს, ან რაღაცა ესეც, ნუ და რა ეგეც რაღაცნაირად, მაგრამ საბოლოო ჯამში თავარი აზრი არის ის, რომ უნდა გქონდეს გააზრებული ეგეც ერთ-ერთი თემა, რომ ფეილი აუცილებლად მოხდება. უბრალოდ თავარი თემაა როგორი რეაგირებ რა ამაზე. ჩემ შემთხვევაში როგორ არის, აი ეს მარცხი რაც არის რა, მე უყურებ ამას როგორც აი უბრალოდ მოგება გადამედო რაღაც პერიოდით. ანუ არ გამოვიდა, ოკეი, ვсё, კაი, აი სამ თვეში გამოვა, არ გამოვა კიდე სამ თვეში გამოვა, ანუ საბოლოო ჯამში მიიყვან და თუ შეატყე საკუთარი თავი, აი ამოწურე ეს ყველაფერი და მაინც არ გამოდის, მხოლოდ ამის შემდეგ შეგიძლია რომ შეეშვა, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩემი პრაქტიკით 99% შემთხვევაში გამოდის. უბრალოდ დროში იწელება. აი დრო ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემსაც ეს ძალიან ისე უყურებ, მაგრამ აი ანუ რეალურად მარცხი არ არსებობს, არსებობს დროში გადაწეული მოგება. აი ესე ხედავ რა ამას რა. ძალიან საინტერესოა სამწუხაროდ დრო გვეწურება და მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ და წარმატებები გისურვოთ მომავალ საქმიანობაში. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის გიორგი. წარმატებები თქვენს. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყო ტექნოლოგიური სტარტაპი კოვზის თანადამფუძნებელი ალექსანდრე ცინცაძე. მე გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე. დღეს დილის ბიზნეს ფორმულა ამით დასრულებულია. თუმცა არ გადართოთ წინ საინტერესო ამბები გელოდებათ.